ამ ეტაპზე გორის გვირაბისათვის შერჩეული იქნა 21 ადამიანი, რომლებმაც სასწავლო კურსის სპეციალური გადამზადება გაიარეს თურქული კომპანიის მიერ. ოქტომბრის ბოლოს დაგეგმილი არის კიდევ დამატებით 22 ადამიანის გადამზადება უკვე რიკოთის გვირაბისათვის და ნოემბრის ბოლოსთვის ისინიც უკვე შეუდგებიან მუშაობას. საერთო ჯამში საავტომობილო გზების დეპარტამენტმა შექმნა 43 დამატებითი ახალი სამუშაო ადგილი, როგორც გორის, ასევე რიკოთის გვირაბებში.